კიდე ბულება რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ბოლო ბრძოლა დავაგეტახასთან, ევროპის ჩემპიონატზე შევხვდით ფინალში და დამარცხდი. ჩემი დამოკიდებულება ასეთია, ყველა შეხვედრაზე ვეწყობი საბრძოლელად, ვიცი რომ არის ღირსეული მეტოქე და ძლიერი სპორტსმენი და დიდი ძალისხმევა მჭირდება იმისთვის, რომ დახასთან ღირსეულად ვიჭიდაო და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებ ხოლმე და ვცდილობ, რომ ღირსეულად შევხვდეთ ესე ძლიერ მეტოქეებს, როგორიც არის დახა. ჭიდაობაში ასე ვთქვათ, მთავარი ჩვენთვის ყველაზე მთავარია იყო მამაცი გაბედული და ქონდეს მებრძოლის სული და მებრძოლი გული. ჩვენ ყოველთვის ასე გვასწავლიდნენ და ასე ამბობთ, რომ სპორტსმენი როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს ფიზიკურად, ტექნიკურად თუ ნებისმიერ, როგორი მომზადებული არ უნდა იყოს, თუ არ არის მომზადებული ფსიქოლოგიურად და არ აქვს საბრძოლო განწყობა, ის ყოველთვის ააგებს შეხვედრას.